ევგენი მიქელაძე სახელობის საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრი, სამხატვრო ხელმძღვანელი და დირიჟორი ბატონი ნიკოლოზ რაჭველი. მოგესალმებით. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მოგზაურობას. საღამო მშვიდობის, ქალბატონებო, ბატონებო. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ. მეშვაში დაგიდგებით ბიჭო. მობრძანებისთვის ნამდვილად ძალიან ბევრი ხალხია და ძალიან მიხარია, რომ აქ ხართ ყველანი. ყველას გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და დღევანდელი საღამო კეთდება თქვენთვის, ჩვენთვის, ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, მათთვის, ვინც ვერ შეძლო დღეს მოსვლა და მათთვის, ვისაც უყვარს მუსიკა და რაც მთავარია, ვისაც უყვარს ბადაგონი. მოგესალმებით. ჩვენი დღევანდელი საღამოს სლოგანია ბადაგონი შენია. ამ სლოგანის დატვირთვაზე ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ. ახლა კი რამდენიმე სიტყვით მინდა გითხრათ ბადაგონის შესახებ. ბადაგონი არის კომპანია, რომელიც დღეს 8 მილიონ ბოთლს აწარმოებს, რომლის უმეტესობაც გადის 30 ქვეყანაში, მსოფლიოში იყიდება. მე მინდა მოგახსენოთ, რომ 2017 წლის მონაცემებით ბადაგონი არის უპირობოლ ლიდერი ექსპორტორთა შორის. ეს არის კომპანია, სადაც არის დასაქმებული 600 ადამიანი და მისი მთავარი მეღვინე, დოქტორ დონატ ვანატი, მსოფლიოს ხუთეულში შედის. და მას ყველაზე მეღვინეების ყველაზე დიდი ჯილდო, ღვინის ოსკარი აქვს მოწოდებული. ძვირფასო მეგობრებო, დღეს ბადაგონი თავისი ბრწყინვალე და უნიჭიერესი მეგობრების მეშვეობით წარმოუდგენლად მაღარ საღამოს გპირდებათ. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენი კონცერტის მონაწილეებს და ესენი არიან: ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი, მთავარი დირიჟორი ნიკოლოზ რაჭველი. დიდი მადლობა, მეგობრებო. უმშვენიერესი ნატო მეტონიძე. უსაყვარლესი ნინო ქათამაძე. კომპოზიტორი და მომღერალი ზვიად ბოლქვაძე. ალტისტი გიორგი ცაგარელი. კომპოზიტორი და ელექტრონული მუსიკის არტისტი კორძი. ალექსანდრე კორძაია. და ბოლოს ბადაგონის სახე. სამწუხაროდ მარიამმა ვერ შეძლო დღეს ჩვენს გვერდში ყოფნა, როინიშუმა ავად გახდა და აქედან გესალმებით მარიამ. თავარია სურვილი, რომ მარიამს ძალიან უნდა და დღეს ჩვენთან ერთად რომ ყოფილიყო. და ბოლოს, ტკბილი ლუკმა ბოლოსთვის მოვიტოვე. ბადაგონის სახე. ბრწყინვალე მომღერალი ლიზა ბაგრატიონი. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, მეგობრებო, და მე დღეს მასპინძლის სტატუსით ვისარგებლებ და მართლაც ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ყველაფრისთვის, რაც თქვენ ჩვენი კომპანიისთვის გააკეთეთ. დღევანდელი ჩვენი შეკრების მიზეზი, თავარი მიზეზი არის ის, რომ გადაგიხადოთ მადლობა თქვენ ამ საოცარი თანადგომისთვის და გვერდში დგომისთვის, რაც ჩვენ თქვენგან ვიგზენით ამ ბოლო 2 თვის განმავლობაში, როდესაც ჩვენს კომპანიას ძალიან უჭირდა. ამისათვის, აი ამ კონცერტით, დღევანდელი საღამოთი, გვინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაგეხადოთ თითოეულ თქვენთაგანს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ფეისბუქითა თუ გვერდში დგომით, უბრალოდ თანადგომით ჩვენ გვერდზე იყო და აი ეს პრობლემა გაითავის. ძალიან დიდი მადლობა ერთგული მეგობრობისთვის, გვერდში დგომისთვის, აქ მობრძანებისთვის. ვეცდებით რომ ძალიან კარგი დრო გავატაროთ ერთად. დიდი მადლობა ბახვა ბრეგვაძეს და ნიკოლოზ წულუკიძეს გვერდში დგომისთვის. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისათვის. ქართველებს ერთი არაჩვეულებრივი სიტყვა გვაქვს: ერთსულოვნება, და იქ სადაც ერთსულოვნება, იქ ყოველთვის ყველაფერი კარგად არის ხოლმე. და აი თქვენი აქ მოსვლა სწორედ ამაზე მეტყველებს. მე მინდა ახლა ამოგიკითხოთ რამდენიმე სტრიქონი, რომელიც უმეტესმა თქვენთაგანმა იცის ბადაგონის შესახებ, მაგრამ ვინც არ იცის სწორედ მათთვის. ბადაგონი 2017 წლის შედეგებით ყველაზე მსხვილი დამსაქმებელი გახდა მეღვინეობის დარგში. ჩვენ ვამაყობთ ბადაგონით, აუცილებლად გვინდა რომ აღნიშნოთ ასევე შემდეგი, რომ ეს ის კომპანია, რომლის ქვევრის ღვინომ პირველად ქართული ღვინის ისტორიაში და ზოგადად საქართველოს ისტორიაში უმაღლესი ჯილდო, საუკეთესო ღვინის წოდება მოიპოვა და ამის საგრძნობლად გაიზარდა მსოფლიოში ინტერესი ქართული ღვინისადმი, რა ძალიან მნიშვნელოვანია დამეთანხმებით. ქვევრის ღვინო ბადაგონის მიერ აღდგენილი ალავერდის მონასტრის მე-11 საუკუნის მარანში მზადდება ბერების ლოცვა-კურთხევითა და ქართული ტრადიციული მეთოდის სრული დაცვით. ჩვენ ვამაყობთ ამ ყველაფრით და გვიხარია, რომ ტრადიცია გრძელდება და ბადაგონი ყოველთვის ხარისხზე ორიენტირებულია. მე მგონი დროა დავიწყო ჩვენ დღევანდელი საღამო, რა თქმა უნდა, და მე სცენაზე მინდა მოვიწვიო ბადაგონის გულშემატკივარი
მართლაც უმშვენიერესი ნატო მეტონიზე. ჩემი ყველაზე საყვარელი მომღერალი. ჩემიც. ნატო, შენთვის რა არის ბადაგონი, როგორც ვთქვი, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი? ბადაგონი ჩემთვის არის, რა თქმა უნდა, და ასოცირდება ძალიან ხარისხიან ღვინოსთან, ასოცირდება გოგი სალაყაიასთან, შვიდი შვილის მამასთან. ყველაზე კეთილი ადამიანი, ვინც კი მინახავს, ბატონი გოგი სალაყაია. მიყვარხარ გოგი საყვარელო და გულშემატკივრობთ ბადაგონს. ჩვენ გულშემატკივრობთ თქვენ. მე მგონია ჩემი მიკროფონია, წაიღე. ნატო მეტონიძე.
მობრძანებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. Ну, медахи. Ну, медахи. მე მაინც მოვა. მე ნადრება გასაფხულზე. Иебистова Чем скивис Чем сребнес Мекаршил панда Да пеце Схоакса Чем скривис, чем стривис, чем сребнес Мэ карши фанта да пеце схоакса Say
ნატო მეტონიძე, ნიკოლოზ რაჭველი, ეროვნული სიმფონიური ორკესტრი. დიდი მადლობა. ერთ სიმღერასაც გიმღერებ სიამოვნებით ფანტასტიკური ბაჟა აზარაშვილი. რატომაც რაღაცა ხშირად გრჩება უთქმელი უსმუდამ რაღაცის დიდი აქვს ვმალავთ და განვიცდით მაგრამ დრო კი არ იცდის დღეები მიდიან ბაგრატიონი, ნიკოლოზ რაჭველი და სიმფონიური ორკესტრი. ძალიან დიდი მადლობა, ლიზა. მე კიდევ დავრუნდები. დიდი მადლობა თქვენ. ახლა კი დადგა დრო, რომ სცენაზე მოვიწვიო ბატონი ზვიად ბოლქვაძე და გიორგი ცაგარელი. ხთხოვთ. ფანტასტიკური ზვიად ბოლქვაძე. ნამდვილად, ნამდვილად. და არაჩვეულებრივი გიორგი ცაგარელი. ცოტა მოგვიანებით. საღამოშვიდობის. მინდა ვიყოთ ერთად სოფელში დაწვიმდეს. შემოჩვეულ სევდას ვიმის სვეტიშლიდეს. იფარავდეს შინდი შეციებულ ჩიტებს და შენ ჩემი დიდი სიყვარული გჭირდეს გიკოცნიდე მინდა საფერებელ თითებს გიკოცნიდე მინდა აღარ გავდეთ დიდებს გიკოცნიდე მინდა საფერებელ თითებს გიკოცნიდე მინდა აღარ გავდეთ დიდებს თეთრი ღამე მე მშვიდი თბილი წვიმი წვიმდეს და შენ ჩემი დიდი სიყვარული გჭირდეს თეთრი ღამე მე მშვიდი თბილი წვიმი წვიმდეს და შენ ჩემი დიდი სიყვარული გჭირდეს საფერებელ თითებს აღარ გავდეთ დიდებს
შენ ჩემი სიყვარული გჭირდეს ბო ეგე ბერლერა პომ პომ ბერლერა პომ პომ პერ პომ პომ ბერლერ დერ დერ ლერა გონ პარალელ ლერა პომ გო ბერლერ დერ დე გონ პომ პერანადა ბერლერ ლო ე პარანადა ბერლარ ლო ვერერერი ვერერერი ბო დიდი მადლობა მანათე თვალში შენი თვალები გულო გამხიარუდი სულო რადიმალები მზეო შენო მანათე თვალში შენი თვალები გულო გამხიარუდი სულო რადიმალები მზეო შენო მანათე თვალში შენი თვალები Oh,
ბრავო ზვიად ბოლქვაძე და გიორგი ცაგარელი, დიდი მადლობა თანადგომისთვის, გვერდში დგომისთვის. დავალ საყვარელ ქუჩებში და მიხარია წვიმას წინარე თბილისი და უნამია ეფინება ცაზე შუქი ცისფერი მიმაქროლებს მკვარი ძველი სიმღერი იმღერეთ ჩემთან ერთად მე მგონი ყველა ვიცით ჩვენი თბილისის ქუჩები ისერმელია წვიმის წვეთები ღამეში ჩუმად მღერია აქ არის შემი მთაწმინდა აქ ადგას დედა ქართლისა აქ ემღერება ჩემი მიწა და მთავარი ჩემი სამშობლოც აქ არის აქ ემღერება დავალ საყვარელ ქუჩებში და მიხარი წვიმას მძინარე თბილისი დაუნამია ფრთა გაშალე ჩემო თქვილო სიმღერა სიყვარულით გული არ დაიღლება ჩვენი თბილისის ქუჩები ისერგველია წვიმის წვეთები ღამეში ჩუმად მღერია აქ არის შენი მთაწმინდა აქ ადგას დედა ქართლისა აქ ემღერია დიდი მადლობა. ლიზა ბაგრატიონი. აი ეს არის ბედნიერება. დიდი მადლობა ლიზას, დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ და მე მგონი სანამ ამოვედით ამასობაში ხალხი კიდევ უფრო მომატებულა. წვიმის არ გვეშინია კონცერტი რომ მორჩება, მე წამოვა. ხუასია. დიახ, ლიზა. ყველა სამ ხალხს განსაკუთრებულად უყვარს რა? არ მესმის. შენს გიყვარს? აბა გითხარი, როგორ გიყვარს? ბადაგონი ჩემთვის არის ჩემი ოჯახი. დიდი ოჯახი, ლამაზი ოჯახი, საქმიანი, სამაყო. ჩვენ მართლაც ბევრნი ვართ. 600 ადამიანი თავისი ოჯახებით შრომობენ იმისათვის, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა ვიამაყოთ იმით, რასაც ქართული ღვინო ქვია. მე ჩვენ ბევრი ვარ, ჩვენ ბევრს შრომობთ, ბევრს ფიქრობთ იმაზე, რომ თითოეული ჩვენთაგანი იყოს ბედნიერი მისგან, რასაც ვაკეთებთ. ჩვენ ვამაყობთ ჩვენი საქმით და მე მართლაც რომ აი უკვე 11 წელია, ყველაზე დიდი სიამაყით ვამბობ. მე ვარ ქართველი და მე ვარ ბადაგონის ოჯახის წევრი. მიყვარხართ, მიამაყებით, მადლობას გიხდით. აი აქ სუ ჩვენებით განანდა, ძალიან დიდი მადლობა მინდა. კახელებო, თბილისელებო, ყ
ყველას უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ იმ შრომისთვის, რასაც თქვენ ბათაგონისთვის წევთ. დიდი მადლობა, მოდით ახლა ჩემ გუნდს მინდა დაუძახოთ. რამოდენიმე წევრი ჩვენი გუნდის მინდა სცენაზე ამოვიდეს. მოდით ბავშვებო, დავენახოთ ამ ადამიანებს და კიდევ ერთხელ მადლობას გადაუხადოთ. ყველას რომ დღეს ჩვენ გვერდით არიან, ორი თვეა ჩვენ გვერდით არიან და დარწმუნებული ვარ ჩვენ კიდევ ბევრჯერ ერთად ვიამაყებთ იმით, რასაც ბატაგონი ქვია. ბრავო ბატაგონი. და ახლა სცენაზე ვიწვევთ საქართველოს მეღვინეობაში ყველაზე მსხვილი დამსაქმებელი გადამხდელი და ყველაზე დიდი ექსპორტიორი ღვინის კომპანიის მფლობელს და დამფუძნებელს ბატონ გოგი სალაყაიას. ბატაგონის მფლობელი ბატონი გოგი სალაყაია 2015 წლიდან 100%-იანი წილის მესაკუთრეა. მან მარტო შეძლო ის, რაც მანამდე ვერავით. ბატაგონში სწორედ გოგი სალაყაიამ გახადა ბოლო 3 წელიწადში ბატაგონი მოწინავე ბიზნეს სტატუსის მქონე. სწორედ მის ხელში ბატაგონმა 5 უმაღლესი ჯილდო მოიპოვა ღვინის პრესტიჟულ საერთაშორისო კონკურსებზე. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, უღრმესი მადლობა თითოეულ თქვენთანგანს მომზანებისთვის, იმ ხარდაჭერისთვის, რომელსაც ყოველ წუთიერად, ყოველ დღიურად გზნობდით ამ ჩვენთვის უმძიმეს დღეებში. და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის ფორმალური მადლიერების გამოხატვა. ეს არის ის ძალიან დიდი მადლობა, რომელიც თითოეულ თქვენთანგანს ეკუთვნის, ჩემს ქვეყანას ეკუთვნის, იმისათვის, რაც თქვენ გააკეთეთ. სწორედ ამის შედეგია, რომ დღეს, მიუხედავად ამ უმძიმესი დღეებისა, ჩვენი ბატაგონი არის და მან შეინარჩუნა უპირობო ლიდერობა ქართულ მეღვინეობაში. და ამ უძიმეს თვეებში, ამ ორი თვის განმავლობაში, თქვენი ძალიან დიდი გვერდში დგომით, ბატაგონის მიერ გამოშვებული ღვინის რეალიზაცია 25%-ით გაიზარდა. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა გითხრათ დღევანდელი სიტუაციის ირგვლივ, რაც ხდება ის გაუგებრობა, რომელიც არის ბატაგონის ირგვლივ, ჩვენი საფუძვლიანი იმედით უახლოეს დღეებში დამთავრდება. და დარწმუნებული ვართ, რომ ხელისუფლება მიიღებს ძალიან სწორ, სამართლიან და ადეკვატურ გადაწყვეტილებას და ბატაგონი გააგრძელებს თავის ტრიუმფალურ სვლას საქართველოს და მსოფლიოს ღვინის მაზრების დასაპყრობად. აქვე მინდა გაუწყოთ, მე როგორც ამ კომპანიის ერთადერთი დამფუძნებელი და მესაკუთრე, მივიღე გადაწყვეტილება, რომ ბატაგონი გადაიქცეს სააქციო საზოგადოებად, რაც ნიშნავს, რომ ამიერიდან ბატაგონის აქციების მფლობელი შეიძლება გახდეს ჩვენი საწარმოების მომუშავე, ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი მშრომელი, ნებისმიერი გლეხი და თითოეული თქვენთაგანი. გაუმარჯოს ამ გადაწყვეტილებას. ბატაგონი შენია! დიდი მადლობა, მადლობა ყველას და ყველა სახელით კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის და თანადგომისთვის. ჩვენი კონცერტი გრძელდება. როგორ მიხარია, რომ ძალიან ბევრნი ვართ, იუბილარიც ჩვენთან ერთად არის, მაია ბოკოჩავას ვულოცავთ სცენიდან დაბადების დღეს. დიდი მადლობა, რომ სწორედ დღეს ხართ ჩვენთან ერთად და აუცილებლად სცენაზე მინდა მოვიწვიო ყველასთვის საყვარელი, ძალიან მაგარი მომღერალი ნინო ქათამაძე. ნინო, და თან მინდა კითხო, რასთან ასოცირდება შენთვის ბატაგონი?
აი რომ გესმის სიტყვა ბადაგონი. რა თქმა უნდა სიკეთესთან. ნინო ქათამაძე. სიყვარულთან სიკეთესთან. ნინო ქათამაძე. ეგრეალად რად მიყურებ თვარე. კუცი ლამაზო სიღარიბე მწუხარებით ამასო ხედა უგუს ლახვარი დამასო ქსები მაიც გამინაცე თვა შემახსენეთ რა უკნა მეთე კეთილს ჩავიდე შემოხედე რა იმწავს განზე გადებ ნურცურა პერსონუ მკითხა სიკეთისთვის რა შავდი თუ მერტი წოდვას მაინც მოკითხავს აი შოთა მოვიდე შენთან არ დავეძე ჩემს აკუთას მოროდა თუ გავსხერ კეთილს თუ ვარერ ქვიშა წყალს ვერ იჭერს ვერ ვედი გაგექცევა თავზე დაგექცევა პანიოც ნებისა შენ რა არის ნაცელი რასაც ახლავს მგნელი ვეღარ ხარობ სიგეთე სიგეთე მროდე თუ გავს ხელი კეთილს ნუ არელი ქვიშა წყალს ვერ იჭერს ვერ ვედი გაგექცევა თავზე დაგექცევა პანიოც ნებისა შენ რა არის ნაკელი რასაც ახლავს მგნელი ვეღარ ხარობ სიგეთე სიგეთე We are
მაგარი ხმა როგორც ყოველთვის ხალხისა ბუდე თუ გავს ხე კეთოს ნულარე ბუდე თუ გავს ხე კეთოს ნულარე ხმა ხმა გავს ხე კეთოს ნულარე მადლობა. ესე ვაფშე არ მაყვაყოფილებს ეგ აპლოდისმენტები. აი ვაფშე. ეგოისტ. არ ვიცი ხე, რასაც ვისი თქმაც მინდა, შეიძლება ძალიან მიამიტურია სასაცილოც. მაგრამ რისი თქვა მინდა იცით? მე საერთოდ არ ვიცნობ ამ ფიზიკურად არ ვიცნობ აი ადამიანურად ამ კომპანიის დამფუძნებელს. მაგრამ ზედმიწევნი ზუსტად ვიცი. ჩემ ორკეს ვეძახი უშტატო თანამშრომელი ვარ. სიკეთეს ამ საოცარი ადამიანებისთვის. და იცით რისი თქვა მინდა? თუ შენ საყვარელ ადამიანს კეთილი დღე დაუდგება ეს შემი ნაწილიც არის. მე დღეს ამისთვის გავარ. და დიდი მადლობა უნდა უთ. და კარგი არა. ვიეგოისტე უკვე. არ მაძინე წვივის ხმა და შენზე ფიქრი თითქოს ცირა მე ვრუბელი გულზედ მაცე ჩვენ შორის ყველაფერი დარჩა შორის და სიჩუმე შენ სიყვარულს აღმაცდი გაზაფხული ჩემთვის გახრავდა ილი დროლოდინი შემამარა ტვაში ვერცხლი ნუ თუ მართლა სიყვარული და ისი მაძინე წვიმის ხმა და შენზე ფიქრი თითქოს ცდა მე ვრუბე ვიგულზედ მაცე დღეს ჩვენ შომორის ყველაფერი შენ სიყვარულს აღარ
თუ მარცვა სიყვარული და ისი მოლა რჩებამ ხოლო რასაც ქვია ფილებს არ მოგ ესე გავედი არ გავედი მორჩი არ მორჩი სამბავში ვიყავი და თქვენაც მოეშვიდოთ რა ბევრი არაკიდალიეთ ხო იმედია ბადაგონი იყო არაც უშვებ თუ არა არ ვიცი როგორ უშვებს აა ცოტა იმპულსი აღარ ხა გლავცის კარი გამოჩდება ცაზე და სწორედ ისე როგორც დღემდე ჩანდა და არ დავივლი ძველ ებურა ქუჩებს და მე და ჩემი ძველი ტყავის ბაჩანდა ჩანდა ამ დავივლი ძველ ებურა
ვუთხრათ ამ არაჩვეულებრივ ორკესს და ნიშანდობ ბატონ ნიკოლოზ რაჭველს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისათვის. და ახლა სცენაზე ამოვა სრულიად გამორჩეული ხელოვანი, რომელიც განსაკუთრებულად გვიყვარს ჩვენ და განსაკუთრებულად ველოდებით ხოლმე მის მოსმენას. სცენას უთმობთ ვის? ჩემთვის უსაყვარლეს ალტის გიორგი ცაგარელს. გიორგი, სანამ დაიწყებდეთ დაკვრას, მანამდე მინდა კითხოთ, რომ მე მგონი თქვენთვისაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ბადაგონს, ხო? Ну, ჩემთვის ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც არის ბადაგონი, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების ნაწილი არის და იმით ყველაზე მეტად, იმიტომ შემიყვარდა ბადაგონი, რომ საქართველოში სამწუხაროდ ძალიან ბევრ რაღაცაში გვაკლია ხარისხი და გოგის ალაყაია და მთელი ჯგუფი ცდილობს, რომ რადაც არ უნდა დაუჯდეს, პირველ რიგში იყოს ხარისხი, ხარისხი და ხარისხი და ეს ყველაფერი მოდის ძალიან დიდი შრომით და რაღაც თავგანწირვით და ამას რო უყურებ, ეს მე მაძლევს ძალას, რომ ამ ქვეყანაში ჩემს მეგობრებთან, მუსიკოსებთან ერთად, რომლებსაც ძალიან გვერდში გვიდგავს ბადაგონი, გავაკეთოთ ძალიან მაგარი რაღაცები და დარწმუნებული ვარ, კიდე ძალიან ბევრ რაღაცას გავაკეთებთ. იმიტომ რომ ხარის მოფრთხილება ჭირდება. გიორგი ცაგარელი.
გიორგი ცაგარელი. კოლოს რაჭველი. ორკესტრი. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ამ ემოციისთვის, ამ განწყობისთვის, ამ აპლოდისმენტებისთვის, თანადგომისთვის, მობრძანებისთვის. ძალიან დიდ მადლობას გიხდით გულწრფელად. მე მინდა კიდევ მადლობა გადაუხადო ყველა ჩვენს პარტნიორს, ჩვენს უცხოელ პარტნიორს, ჩვენს კახელებს, რომლებიც დღეს ყველა უკლებლივ ჩამოვიდნენ ორივე საწარმოდან, ვენახებიდან. ჩემს ბადაგონელებს ვამაყობ თქვენით, მიყვარხარ და დიდ მადლობას გიხდით. ასეთი ერთგულებისთვის და ამ ხელა შრომისთვის და სიყვარულისთვის. და კიდევ ერთი მადლობა მინდა აუცილებლად გადავიხადო ახლა როგორც ბადაგონელმა. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს პარტნიორს ამ ქვეყანაში, ჩვენს სამშობლოში, ჩვენს წარმომდგენს დიპლომატ ჯორჯიას და მათ თანამშრომლებს, რომლებიც ასევე ჩვენთან ერთად არიან ახლა და სულ ჩვენთან იყვნენ. ეს ორი თვე საოცარი თანადგომა გვაჩვენეს. ჩვენ ერთი გუნდი ვართ. ჩვენ სულ ყველა ერთი გუნდი ვართ და ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენ მართლა არაერთხელ ვიამაყებთ კიდე იმით, რასაც ქართული ღვინო ბადაგონი ქვია. მადლობთ. კახელების პატივსაცემად საჩე ვიკრიბეთ. წინ გოგლა ლეონიძის ძეგლია, აქეთ ოთარ მეღვინე თუხუცესის და აქეთ ლადო გუდიაშვილის. აი ესეთი გეოგრაფია გვაქვს არჩეული. სპეციალურად იქნან შერჩეული. ხო, ახლა კი ბადაგონი გთავაზობთ კიდევ ერთ ძალიან მაგარ საჩუქარს. ბადაგონის მეშვეობით იქნა გაორკესტრებული ეს არაჩეულებრივი მუსიკალური კომპოზიცია, რომელსაც We've Been ეწოდება და რომელსაც შეგვისრულებენ გიორგი ცაგარელი, ეროვნული სიმფონიური ორკესტრი და კომპოზიტორი და ელექტრონული მუსიკის არტისტი, ჩვენი თანამემამულე შვეიცარიიდან ალექსანდრე კორძაია კორძი. ვიგოძეთ ახლა, დაგემშვიდობო ჩვენ, კონცერტი გრძელდება, კიდე საოცარ მუსიკას მოისმენთ და კიდევ ერთხელ მადლობა თანადგომისთვის. ბადაგონი შენია, მიყვარხართ. ბადაგონი შენია. ნახვამდის, კარგად ზანდებოდეთ, ბედნიერად. Mm-hmm.